ქველმოქმედება არის კულტურის ნაწილი, ან თქვათ არსებობს კულტურა, რომელიც ქველმოქმედებას როგორც ღირებულებას ისე წარმოაჩენს. პრინციპში ალბათ ნებისმიერი კულტურა მოიცავს ქველმოქმედებას როგორც თავის ღირებულებით სისტემის ნაწილს, მაგრამ ზოგ კულტურაში უფრო კაფიოთ არის, ან თქვათ უფრო პირველ, ან წინ არის დაწეული ქველმოქმედება როგორც ღირებულება სხვა ღირებულებათა მიმართებაში. ჩვენთან საქართველოში ქველმოქმედება იყო ძალიან დიდი ნაწილი ჩვენი კულტურის. ჩვენ თუ გავიხსენებთ თქვათ წერაკითხვის გამავრცელებელ საზოგადოებას, რომელიც 100 მეტი წლის წინ მოღვაწეობდა, ისინი რასაც აკეთებენ, მათი საქმიანობა მთლიანად დაფუძნებული იყო ქველმოქმედებაზე. ანუ მათ ჰქონდათ პიროვნებებს, ჰქონდათ საკუთარი ბიზნესი, ასე ვთქვათ, შემოსავალი, რომელსაც ისინი ახმარდნენ შემდეგ, ანუ იმ შემოსავლის ნაწილს და დიდ ნაწილს ახმარდნენ სხვა ადამიანებისთვის დახმარების აღმოჩენას. ან თქვათ ზოგადად ისეთი სისტემების შექმნაში იღებდნენ მონაწილეობას, რომელიც უკვე სხვა ადამიანებს გაუმჯობესებდა ცხოვრებას, დაწყებული თქვა სკოლებით უშუალოდ, რაც არის ბიბლიოთეკებით, მათ საქმიანობა წერაკითხვაზე იყო ორიენტირებული, მაგრამ არა მხოლოდ. რაც შეეხება დღევანდელ თანამედროვეობაში, არ ვიცი მე კონკრეტულად, ესე ვერ დავადებ ხელს, რომ ეს უშუალოდ თქვა უახლეს წარსულს უკავშირდება, თქვა საბჭოთა წარსულს, მაგრამ ფაქტი არის, რომ ქველმოქმედებაზე ადამიანებს ერთგვარად რაღაც გული ჰქონდა დაცრუებული, შესაძლოა 90-იანებში გამოვლილმა უბედურებამ გამოიწვია ის, რომ ადამიანები, მოქალაქეები ერთმანეთის მიმართ უნდობლობით იყვნენ ასჭურვილები, ყველანი საკუთარ თავზე ზრუნავდნენ, შესაბამისად თითქოს არ დარჩა ადგილი იმისთვის, რომ ადამიანებმა ერთმანეთის რამე კარგი გააკეთონ, მიუხედავად იმისა, რომ რა თქმა უნდა ძალიან ბევრი მაგალითი ამ პერიოდშიც არსებობდა. თანამედროვეობაში უკვე დღეს ნელ-ნელა ჩდება და უკვე ჩვენ ვიცით ძალიან ბევრი დიდი საქველმოქმედო ფონდი, რომელიც საქმიანობს და ძალიან ეფექტურად და ძალიან სასარგებლოდ, და მოქალაქეები ნელ-ნელა ეჩვევიან იმას, რომ ისინი ერთმანეთს უნდა დაუდგნენ ხარში, და სწორედ მოქალაქეს შეუძლია ძალიან ბევრი რამის გაკეთება თანამოქალაქესთვის, და აღარ არის აუცილებელი იმის ლოდინი, რომ ვინმე კონკრეტული ერთი პიროვნება, ან თქვათ მდიდარი ადამიანი არის მხოლოდ ის, ვინც უნდა იყოს ქველმოქმედი. ყველანი ჩვენ როგორც მოქალაქეები შეიძლება გავხდეთ ქველმოქმედები, ვარტქმელმოქმედები, როგორც კი რამე კარგს ვაკეთებთ. ქველმოქმედება ზოგადად არის კარგი საქციელის ქნა, ზოგადებულება არის, მაგრამ სწორედ თქვა სხვა ადამიანებთან მიმართებაში ქველმოქმედება ავლენს მთელ თავის პოტენციალს. ჩვენ დავაფუძნეთ ჩვენს მეგობრებთან ერთად, დავაფუძნეთ საქველმოქმედო ფონდი ბორანი, რომელიც სწორედ მოქალაქეებს აძლევს საშუალებას, რომ მაქსიმალურად ეფექტურად დაეხმარონ საკუთარ თანამოქალაქეებს. ბორანი ორგ არის საიტი, რომელზეც თავსდება ინფორმაცია ადამიანების შესახებ, რომელსაც საჭიროება გააჩნიათ, და ნებისმიერ მომხმარებელს შეუძლია იქ შესვლა და ნებისმიერი თანხის გადარიცხვა. ჩვენ არ ზღუდავთ მომხმარებლებს არც თანხაში, იმ თანხაში, რაც მათ გაღება სურთ, და არც არჩევანში, ანუ ჩვენ არ ვეუბნებით წინასწარ ადამიანებს, თუ ვის უნდა დაეხმარონ ისინი. ნებისმიერ შეუძლია მოგმართოს თხოვნით, ნებისმიერ შეუძლია გამოგვიგზავნოს ჩვენ სხვა ადამიანების შესახებ ინფორმაცია, რომელსაც რაიმე საჭიროება გააჩნიათ, და ჩვენ მათ საიტზე ვათავსებთ შესაბამის გადამოწმების შემდეგ. ამიტომ ფონდი ბორანი არის ძალიან თანასწორი საქველმოქმედო ფონდი, ეს არის ძალიან ღია საქველმოქმედო ფონდი, რომლის ფინანსური თუ სხვა ნებისმიერი წარმოების ნახვა შეუძლია ნებისმიერ მომხმარებელს. ამიტომ ჩვენ ძალიან იმთავითვე ღიაობის მომხრენი ვართ, თო ფიქრობთ, რომ სწორედ ერთ-ერთი წარმატების საფუძველი საწინდარი, რაც ფონდ ბორანს ამ ერთ წლის განმავლობაში ხვდა წილად, არის ღიაობა, რომელთაც ის მუშაობს. ფონდი ბორანის სლოგანი არის: სიკეთის ქნა ბოროტებასთან ბრძოლის ნაცვლად.